ვფიქრობ, რომ ესეთი ქართული ანდაზა არსებობს, რომ ვირისგან წიხლი არ უნდა გეწყინოსო, ეს შემთხვევა არც ის პასუხის გასაცემად, ნუ რიჟვაძემ რაც უნდა ითქვას ახლა რა. რაც თქვალე ტელევიზორში რომ დააყენოთ და გამოიყვანოთ, სულაც ხალე არ ვიცი თუ ჩაძაგდა, მაგრამ ესეთი გენერალი იყო ბორისოვი რუსი. აი ეს ვინც საქართველოს ჯარებს შემოწვა, რაც თქვის თქვენი აზრით. იგივე ამბობს რიჟვაძის ახლა და ამიტომ ამაზე პასუხი სოლოვიოვი რაც თქვის, მარგარიტა სიმონიანი რაც თქვის. ვკითხოთ 2008 წლის ომზე. რა პოზიციასაც დაიკავებს ხელისუფლება, ისითვლება საქართველოს მიერ დაკავებულ პოზიციას და დღესდღეობით ჩვენ ნებსით თუ ნებლიეთ ვართ ოკუპანტის მხარეს.